მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ამ ლამაზ დღეს 8 მარტს გილოცავთ ყველა ქალბატონს, ბედნიერი ქალები იყავით. მოგიხსენებათ, რომ მე ვარ მარი შიშმანაშვილი, წარმოვადგენ ბიზნეს გაერთიანება ბიზნეს ჰაბს, რომელიც ზრუნავს აი ესეთი ახალად ჩამოყალიბებული შეპესეებისთვის, მცირე მეწარმეებისთვის, ინდ მეწარმეებისთვის, რომ მიაწოდოს მათთვის ძალიან საჭირო იმ საწყის ეტაპზე საჭირო ინფორმაცია. მოგიწოდებთ, რომ გაერთიანდეთ ამ ჰაბში, რადგანაც ბევრ ახალი კანონი იქნება, ახალი რეგლამენტი იქნება, თუ ახალი წესი იქნება. აუცილებლად მოგაწოდით, განგიმარტავთ, გასწავლით რა როგორ გააკეთოთ. რომელი კითხვებიც მოგროვდება იმდენი, რომ ბევრი ადამიანი დაგვისვავს, ასეთებზე ვაკეთებთ ხოლმე ვიდეო პასუხს. აი ზუსტად დღევანდელი თემაც ეს ეხება მცირე მეწარმის ყოველწლიურ დეკლარაციას. ახლა თქვენ მეტყვით, რომ რა ყოველწლიური მცირე მეწარმე ხო ყოველთვე აბარებს. ამიტომ აგიხსნით, რაშია საქმე. ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგმართა ამის შესახებ. ნახეთ, ზოგიერთი თქვენთაგანი, როდესაც თქვენ ეს კარგად იცით, მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ როდესაც თქვენ მოგინდათ, რომ გამხდარიყავით მცირე მეწარმე, ამისთვის ჯერ დარეგისტრირდით ინდ მეწარმედ და მერე გააკეთეთ განაცხადი მცირე მეწარმის სტატუსის მისაღებად, რომელი განაცხადიც შემდეგი თვის პირველი რიცხვიდან შევიდა ძალაში. მოდით რაღაცა მარტივი ნიმუში ავიღოთ, რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი ინდ მეწარმე გახდა 2022 წლის ოქტომბერში. აი ცოცხლე, 2022 წლის ოქტომბერში. და ამავე დროს გააკეთა მან განაცხადი მცირე მეწარმის სტატუსის შესახებ. მიიღო ეს დადებითი ამ განაცხადზე პასუხი, ოღონდ მისი მცირე მეწარმის სტატუსი ძალაში შევიდა 1 ნოემბრიდან. ესე იგი, რა გამოდის? რომ 2022 წლის ოქტომბერში ეს ადამიანი იყო ინდ მეწარმე, ხოლო 2022 წლის 1 ნოემბრიდან ეს ადამიანი არის უკვე ინდ მეწარმე მცირე მეწარმის სტატუსით. გამიგეთ. ესე იგი, ახლა რა ხდება? ზოგიერთ თქვენთაგანს მოუხდა ისე, რომ შემოსავალი ეს იყო საკურიერო მომსახურების თუ იმ სახის, რაზეც მან მცირე მეწარმეობა წამოიწყო, ჩაერიცხა პირველივე თვეს, ვიდრე მისი სტატუსი შევიდოდა ძალაში. ესე იგი, თუ თქვენ ასეთი რამ მოგიხდათ და იმ თვეში როცა დარეგისტრირდით, იმ თვეში, ანუ ამ ჩემს განხილულ მაგალითში ოქტომბრის თვეში ჩაგერიცხათ შემოსავალი, თქვენ ოქტომბერში იყავით ინდ მეწარმე. ინდ მეწარმეს კი ეკუთვნის ყოველწლიური დეკლარაცია და ის იბეგრება მოგების 20%-ით, ანუ მას აქვს ხარჯების გამოქვეითვის უფლება და შემოსავალს გამოკლებული ხარჯი, ოღონდ ეს უნდა იყოს დოკუმენტალურად დადასტურებული ხარჯი, ასეთი სახის ხარჯის გამოკლებით, რაც დარჩება ნამეტი, აი იმისი 20% არის თქვენი გადასახდელი, რომელიც 1 აპრილამდე უნდა ჯერ დეკლარაცია წარადგინოთ და შემდეგ კიდეც გადაიხადოთ. ზუსტად ამ შემთხვევაზე გვაქვს საუბარი. ესე იგი, თქვენ თუ ხართ ისეთი მცირე მეწარმე, რომელსაც 1 აქტიურ თვეს, ვიდრე მისი სტატუსი შევიდოდა ძალაში, ჰქონდა მიღებული შემოსავალი, მაშინ მან ეს შემოსავალი უნდა აღიაროს ინდ მეწარმის წლიურ დეკლარაციაში და ნამეტი დაბეგროს 20%-ით. უკვე განსაზღვრეთ, რა არის ნამეტი, მოგება ხო? შემოსავალს გამოკლებული ხარჯი. მაგრამ თქვენ თუ ხარჯები ისე გაწიეთ, რომ ამისი დამადასტურებელი დოკუმენტი არა გაქვთ, ასეთ ხარჯებს ვერ გამოაკლებთ. აბა მოდით დავიწყოთ უშუალოდ პრაქტიკულად ეს როგორ გაკეთდება. პირველ რიგში, აი ახლა მე ერთ-ერთი მაქვს გახსნილი, შედიხართ მენიუში, მერე იქ ამოირჩევთ გადასახადის გადამხდელის საინფორმაციო ბარათს და მონიშნავთ საშემოსავლო წლის და შენახვა. ანუ აქამდე შესაძლოა თქვენ მხოლოდ მონიშნული გქონდეთ მცირე მეწარმის საშემოსავლო თვის და ყოველთვიურად ავსებდით, ამაზე მაქვს უკვე ჩაწერილი ვიდეო და შეგიძლიათ იმას უყუროთ, როგორ ივსება ყოველთვიური. ეხლა მე ვსაუბრობ მას იმ შემთხვევაზე, როცა თქვენ დაგიდგათ შემთხვევა, როდესაც უნდა ჩააბაროთ წლიური. ამიტომ ჯერ პირველ რიგში გადასახადის გადამხდელი საინფორმაციო ბარათში მონიშნავთ საშემოსავლო წლის და შენახვა. ამის შემდეგ თქვენ შედიხართ ისევ მენიუში, მიდიხართ დეკლარაციებში, აბა მოდით წავიდეთ, სად არის დეკლარაციები და აქა
ჩვენამდე თუ ყოველთვიურს ირჩევდით, დეკლარაციებში თქვენ უკვე აირჩევთ ყოველწლიურს. მოდით დავუცადოთ რა თუ არხსნის ვნახოთ. ნახეთ ყოველწლიური. აქ იპოვით ესე იგი საშემოსავლო გადასახადი. შეხედეთ მიკრო და მცირე ბიზნესის წლიურმა ამან არ შეგაშინოთ. შეგამფერხოთ. თქვენ შედიხართ საშემოსავლო გადასახადში, იმიტომ რომ თქვენ რომ ეხლა აბარებთ დეკლარაციას, მაშ თქვენ თვითონ ლოგიკურად მიხვდით, რომ თქვენ ეს შემოსავალი ისეთ თვეში მიიღეთ, როდესაც თქვენი მცირე მეწარმის სტატუსი ჯერ არ იყო ძალაში შესული და თქვენ იყავით ინდმეწარმე. ესე იგი, ნახეთ ახლა თქვენ ვინ ახართ, თქვენ ხართ ინდმეწარმე მცირე ბიზნესის სტატუსით. ამაზე მე ბოლოში ერთ რაღაც განმარტებას კიდევ გავაკეთებ, რაც ხოლმე ზოგჯერ შეცდომაში შეყავს ადამიანს და ადამიანი და ამიტომ ეხლა მოდით ეს დეკლარაცია ჩავაბაროთ, ვიდრე გადავუხვევ თემას. ესე იგი, აქ აირჩევთ საშემოსავლო გადასახადს. აი ესე. მე ახლა უკვე ეს ვისიც არის გადაგზავნილი მაქ, მაგრამ შეხედეთ, მე აგერ აქედან მოდიხართ და ეუბნებით. ახალი დეკლარაცია. ხო, თქვენ 2022, ეხლა ხომ შეიძლება რომ თქვენ ამ ვიდეოს მოსმენის შემდეგ თქვით რომ იცით რა, მე ესეთი რაღაცა 2021 წელში შემემთხვა. მე მივიღე შემოსავალი, თუმცა ჩემი სტატუსი ძალაში შევიდა შემდეგი თვიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ აი აქ პერიოდი უნდა დააყენოთ ის წელიწადი, რომელი წლის სწორი დეკლარაციის წარდგენაც გინდათ. ეხლა ამ ჩვენ შემთხვევას ეხება ჩვენი შემთხვევა და ჩემი ძირითადი შეკითხვები იყო იმაზე, რომ აი ქალბატონო მარი, მე მივიღე სტატუსი 1 ნოემბრიდან, მაგრამ მანამდე ჩამერიცხა თანხა და როგორ მოვიქცე? ნოემბერში დავადეკლარირო? არა, მაშ მანამდე თქვენ რომ ჩაგერიცხათ თანხა, ის არის ინდმეწარმის თანხა და 20%-ით იბეკრება. ამიტომ ვირჩევდა თუ არ ჩაგრიცხვიათ, მაშინ შეგიძლიათ ნულოვანი გააგზავნოთ, იმიტომ რომ ეგეც ინფორმაცია, რადგანაც ინდმეწარმეს ეკუთვნის წელიწადში ერთხელ დეკლარაციის ჩაბარება. შესაბამისად ეს დეკლარაცია გინდათ ნულოვანი, აუცილებლად უნდა ჩააბაროთ, იმიტომ რომ თქვენ ის ერთი თვე იყავით ინდმეწარმე და ესეც ინფორმაცია, როდესაც სახელმწიფოს საგადასახადო სტრუქტურებს ეუბნები, რომ იმ ერთ თვეს მე შემოსავალი არ მქონდა და იმ წელიწადში ან ამ მცირე მეწარმის სტატუსისგან განსხვავებული, რაც სერტიფიკატით მაქვს მინიჭებული, მაგისგან განსხვავებული სხვა შემოსავალიც არ ამქონია. ამდენად მე მოგიწოდებთ, რომ ნამდვილად ჩააბაროთ მცირე მეწარმეებმა ყოველწლიური საშემოსავლო დეკლარაცია, მერე რა რომ ნულოვანი. თუ კი ნულოვანია და თუ ნულოვანი არ არის, აგერ გამომყევით ეხლა. მაშინ ავირჩევთ ამ პერიოდს, რომელი წლის დეკლარაციასაც ვაბარებთ, ახალი დეკლარაცია. და ნახეთ, მივდივართ მიკრო და მცირე ბიზნესის სტატუსიც. ესე იგი, ნახეთ, ამან არ დაგაბნიოთ. ჩვენ ხომ ისეთ პერიოდზე ვაბარებთ, როდესაც მცირე სტატუსი არ გვქონდა. ამიტომ ავტომატურად მონიშნულია, არ არის მცირე და მიკრო მეწარმე, ისე გადავდივართ შემდეგზე. აგერ ეხლა აქ ამ თავში დაუბრუნდებით პირველ ხაზზე, ესე იგი, იმ პირველი საინფორმაციოდან, სადაც გადაგვეყვანა, ისევ დავდექით მერე პირველ ზოლზე და აი აქ ჩაწერთ იმ შემოსავალს, რომელი დაუშვოთ ჩაგერიცხათ სიტყვაზე, ვთქვათ 200 ლარი. ესე იგი, მე ჩავწერ აქ 200 ლარს. აქედან თქვენ ამას ყურადღებით გადაიკითხავთ, მაშ სპეციალური დაბეგვრის და არაფერი, ანუ ეს ის მარტივი შემთხვევა, როდესაც თქვენ ჩაგერიცხათ 200 ლარი ოქტომბერში, ოღონდ სტატუსი ძალაში შევიდა ნოემბერში. მე-18 უჯრაშიც გამეორებთ, ანუ ეს 200-ვე უნდა დაიბეგროს, გამეორებთ ამ 200 ლარს და ერთადერთი რაც შეგიძლიათ რომ ხარჯებში გაატაროთ, შესაძლებელია იყოს ის ხარჯი, რომელიც თქვენ ამის დაფუძნებაში გადაიხადეთ. ადრე იყო 25 ლარი, ეხლა გახდა 50 ლარი, 20 ლარიც იყო. ანუ რამდენიც თქვენ გაქვთ გადახდილი ამის საბუთი, თქვენ სადაც გაწევრი და რეგისტრირდით, იქ ჩანს რეესტრში თქვენი გადახდილი თანხა რამდენია. 25 ლარია 25 დაწერთ, 20-ია 20 დაწერს, 50-ია 50 დაწერთ. მოკლედ ჩავწერეთ რაღაცა თანხა. ან თუ თქვენ შესაძლოა გაქვთ რაიმე დოკუმენტალურად დადასტურებული ხარჯი, რომელიც აი ამ თქვენ მცირე მეწარმე, აი ამ კონკრეტული შემოსავლის მიღების დროს გასწიეთ, ხო? მოკლედ შეიტანთ იმის და მიხედვით ეს ხარჯი მატერიალური სასაქონლო მარაგების შესყიდვისთვის იყო თუ რისთვის იყო, ან თუ ასეთი ხარჯი არა გაქვთ საერთოდ არ შეიტანთ, არაფერს
აი ნახეთ ამ 200 ლარს ეს ჩემი 20 ლარი გამოაკლდა 180 ლარი დარჩა და ამ 180 ლარის 20% იან გარიშა შემდეგი ვეუბნები შემდეგი და გაგზავნა ნუ ეხლა ცხადია რომ მე ამას არ გავგზავნი იქიდან გამომდინარე რომ პირობითად ერთ-ერთი ჩემი მეგობრის ინდმეწარმეის ერთ-ერთი ინდმეწარმის გვერდი ავიღე და შესაბამისად მას არ ეკუთვნის ეს რაღაცა მაგალითად მოყვანილი შემთხვევა ესე იგი გადადიხართ შემდეგი და გაგზავნა გაგზავნის შემდეგ აქ რაღაც ველებია ამ კონკრეტულ კითხვაზე პასუხს ეს არ ეხება და ბოლოს დააწყებით გაგზავნას. გაიგზავნება ეს დეკლარაცია და აი აქ სადაც ეხლა ჩემთან ჩანს 0, თქვენთან გამოჩნდება ეს 36 ლარი. ეს 36 ლარი გეკნებათ გადასახდელი 1 აპრილამდე 10, 100, 1000-ზე, აი ამ კოდზე. ოღონდ ეხლა გაითვალისწინეთ ესეთი შემთხვევა. რა ხდება ამ დროს? ინდმენწარმის გადასახადი შედგება კიდევ საავანსო გადასახადისგან. ეხლა ეს 36 ლარი გაიყოფა 4 ნაწილად და მოგიწევთ გადაიხადოთ საავანსოები 15 მაისს, 15 ივლისს, 15 სექტემბერს და 15 დეკემბერს. შესაბამისად, თუ თქვენ აღარ ახართ ინდმეწარმე, აღარც ინდმეწარმის სახით რაიმე სხვა შემოსავლის მიღებას არაპირებთ, მაშინ შეგიძლიათ განცხადებით მიმართოთ საგადასახადოდ საკიპოვით განცხადებებს, მე როდისმე მაგის ვიდეოსაც ჩავწერთ, ამას ქვია საავანსო დარიცხვის მოხსნის შესახებ, ან მიმდინარე საავანსო გადასახადების მოხსნის შესახებ. მაგრამ თუ ამას არ მოხსნით და ამ განცხადებაზე თუ დადებით პასუხს არ მიიღებთ, მაშინ თქვენ 1 აპრილს გადახდილი თანხის მეოთხედების გადახდა მოგიწევთ 15 მაისს, 15 ივლისს, 15 სექტემბერს და 15 დეკემბერს. მე მგონი რომ მიხვდით რაშიც არის საქმე, მაშ მოდით მოკლე რეზიუმე გავაკეთოთ. პირველი საინფორმაციო ბარათში ჩართავთ წლიურ საშემოსავლო დეკლარაციას, მეორე შეხვალთ დეკლარაციებში წლიურში და საშემოსავლო წლიურს საშემოსავლო გადასახადის დეკლარაციაში ამ ვიდეოს ყურებით გახვალთ და ჩაწერთ იმ შემოსავალს, ოღონდ ნახეთ ორ უჯრაში ჩაიწერა ხო, რომელიც თქვენ ჩაგერიცხათ ვიდრე გახდებოდით მცირე მეწარმე და შემდეგი გაგზავნოთ. შესაბამისად იმ თანხას, რასაც დეკლარაცია დაგიდგენთ, გადაიხდით 1 აპრილამდე. ამის შემდეგ მიმართავთ განცხადებით საგადასახადოს, რომ მოგეხსნათ სავარაუდო დარიცხვა და მოხსნით ამ დარიცხვას. თუ არა, თუ ამას არ გააკეთებთ, ან თუ დადებით პასუხს არ მიიღებთ, მაშინ აი ამ თანხის მეოთხედის გადახდა მოგიწევთ 15 მაისს, 15 ივლისს, 15 სექტემბერს და 15 დეკემბერს. აი ეს იყო რაც მე თქვენთვის მინდოდა მეთქვა. გამოიწერეთ ჩემი არხი, მომწერეთ კითხვები. ბოდიშით რომ ზარებს ვერ უპასუხობ. მიხარია თქვენი ესეთი ჩართულობა, ყოველი თქვენი ზარი მიხარია, მაგრამ ფიზიკურად ვერ უპასუხობ ამდენ ზარებს. მაგრამ მეილი არც ერთი უპასუხო არ მრჩება. სადაც დაგროვდება, აი დავინახავ რომ დიდი ინტერესი გამოიხატება, იმ კითხვას კიდეც ვწერ ესეთი ვიდეო ლექციის სახით. ასევე გახდით ბიზნეს ჰაბის წევრი, ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს შეიტყობთ, როგორც მეწარმეობაზე, ისე სურსათის უვნებლობაზე, ისე შრომის უსაფრთხოებაზე, ისე ბიზნესის ადმინისტრირებაზე და უამრავ კიდევ სხვადასხვა საკითხებზე. იცით როგორი მიდგომა გვაქვს? ერთი კითხვა რომ შემოვა, იმაზე პასუხს მე ყველას ვწერთ, იმიტომ რომ შესაძლებელია იმ წუთში ადამიანის კითხვა არც მოუმწიფდა და ამ დროს ის კონკრეტული საკითხი რაღაცა უფრო დიდ გაშლას საჭიროებს. ასე მადლობთ ყურადღებისთვის, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწერეთ თუ გსურთ რომ ბიზნეს ჰაბის წევრები გახდეთ. თქვენი მარი, მადლოსნებო და ლამაზებო, გილოცავთ 8 მარტს, ბედნიერი კალები იყავით.